მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიმყოფებით Discord-ში მე და ნიკოლოზ კონცელიძე, მიესალმე. გაუმარჯოს ბიჭები. გაუმარჯოს, მოკლედ, სანამ ვიდეოს ყურებას დაიწყებთ, შეგახსენებთ, რომ წინა ვიდეოშიც გათამაშება მიმდინარეობს, რომლის გამარჯვებულებიც გამოვლინდებიან 30 რიცხვში. გათამაშებაში მონაწილეობის მისაღებად საჭიროა გადახვიდეთ ჩემ ვიდეოს ქვემოთ აღწერაში მოცემულ ლინკზე, გააკეთოთ მინიმუმ $5 დეპოზიტი, მიიღებთ სამუფასო кейს საიტზე დეპოზიტის შემდეგ და ავტომატურად ჩაერთვებით AK Neon Revolution-ის და USB Print Stream-ის გათამაშებაში. დღეს ჩვენი მიზანია, რომ მოვიგოთ 5000 კოინი და ბატონო გაგი. რომელ кейსს ფიქრობ? მე უნდა მეთამაშო ბოლოს უეჭველი. რამდენი კოინი გაქვს? მე ბევრი მაქვს. რამდენი ბევრი? 1000. მართლა? ხო, გინდა? დავაი, მოდი. მოდი. ვაკეთებ. პირდაპირ ბეთლი 1000-იანი? ეგრევე, სხვა ძმა, იასნია. მიდი, დიდიც ისინი ჩადე кейსები მაშინ. ვაკეთებ. რა გვეშვა? იმენა 1000 გაქვს? იმენა 1000. 1153 ხო არ გაქვს შემთხვევით? არა, 8. ფუ, ბლია. აჰა. შემოდი, ჩაგიგდე ლინკი. შემოვედი. მოკლედ, გაგის ვეთამაშები 1000 კოინიან ბეთლს. ეხა მარტივად მოვუგებთ, როგორც ყოველთვის, იმიტომ რომ ჩვენ ტრადიციას არ ვარღვევთ. ეს ერთი პლუსი. ვა. ხო? აქ რაღაცა არ მომწონს უკვე. აი ეს უკვე არ მომწონს. ვაიმე. გეხვეწები ექსკლუზივი დამიგდე ხო? კაი ბიჭო, ეს რა кейსები ჩავდე ძმა? აა, მაიცა? 20 კოინით მიგებ, მეტით არა, ერთი ექსკლუზივი და ხოძე ვართ ძმა. მარჯვნივ მე ვარ ბიჭო! ხო. ამდენი ხანია მარცხნივ. მაიცა, 10 კოინით მიგებ. ეხა ერთი ექსკლუზივი რო გამივარდეს, დანძრეული გაქვს. ვაიმე რა გადავრჩი გაგი და შენც რა გადარჩი. დაგეწია. გაგი, ერთნაირად ვართ. ერთ გეთხოვ ერთი ექსკლუზივი. კაი ბიჭო, ეს რა დებილი кейსი ჩამიდია ძმა. გაგი, ეხა მოდის პიზდეცი. გაგი. გაგი, ეხა მოდის პიზდეცი. აი ეს ჩემი იასამნისფერი кейსი. ეს ძვირი ღირს მარცხენა, იდიოტო. გეხვეწები. ერთი ექსკლუზივი გთხოვ. პიზდეც, ჯიჯი. მე მგონი მარჯვენა უფრო ძვირია. წავაგე. ხდება ხოლმე ხალხო, რას ვიზამთ, ეხა ექსკლუზივს დააგდებს და გავიჭრებით. აჰა, აჰა. მაგრამ რა აზრი აქვს შეჭო 1000 მქონდა მოვიგე და 860 მაქვს ამ кейსების დედა შევეცი. რა პრობლემაა მერე გაგი? შენ ხო მომიგე ეხა? ხო კმაყოფილი ხარ? ამ დროს მე კიდე 500-იანი. არა, არა, აგერ შევალ ეხა, მაცადე ეხა ორი წამი. ეხა უყურე, აგერ ოთხ ცალს გავხსნი, დოპლერსაც წამოვიღებ ძმა სახლში და შენ იჯექი 800 კოინით. აჰა, ერთი პროფიტი. ვახ ჩემი. ეს ძვირი ღირს? ო, ნორმალია? გეხვეწები რა, ექსკლუზივი გთხოვ, თუ გიყვარვარ. ნუ გეცინია. აი მე არ ვიცი ესეთი ბედი მაქვს თუ ესე ხდება ზოგადად, მაგრამ ეს კაია მე მგონი? შენ გენაცვალე, გეხვეწები, არ წამაგებინო, გთხოვ. დადგა ჩვენი ჟამი ხალხო. მოახლოვდა. არა, პლუსში ვართ. ბიჭო, ერთი ექსკლუზივი რა გახდა, ტო? აუ, ეს ბოზი არის ძმა, кейსი კი არ არის. იმენა ბოზი არის ჩვეულებრივ. არენდო ბოზია ეგ? იმენა ეგ არის, მაგრამ ეხა დააგდებს ექსკლუზივს წესი. არა. ვა, აქ არ ვიცი რა ვქნა. სად შეიძლება გააგდოს, აი, არ ვიცი, ვფიქრობ. ბიჭო, აი, ეს კი დაბალი თან უბედურება გინდა გითხრა რა არის რეზი? რა? რო ვეღარ ჩაირიცხავ. ხო. გეხვეწები, აი. ეხა ავდგები და აი ეს ფეხის, არა, არ ვდგები, ეს ფეხით დავაჭერ. გთხოვ, აბა ვნახოთ როგორი ფეხი მაქვს. ო. კაი ფეხი მქონია. გეხვეწები, ერთი ექსკლუზივი, გემუდარები, გთხოვ, აი ადამიანურად, აი ეს 2200 კოინიანი, გთხოვ, აი იქნება გატანა მინდა ძმა. ყველა кейსს ატრიალებ ჩემი აზრით. ჩემი აზრით არ ვატრიალებ და ეხა დააგდებს და მიხვდები მერე რატო არ ვატრიალებ. შენ არასდროს, ანუ გონია რომ რადგან ჰაი შანსი არის რომ ექსკლუზივის და რაღაცა არასდროს არ დააგდებს, მაგრამ ზუსტად ესეთ кейსებს შეგიძლია მოუგო ძმა. წვეთში? წვეთში. მიდი რა. აჰა. აჰა, ერთი პლუსი. 82 კოინიანი. ეს მეორე პლუსი, ხო, იცინი ხა ექსკლუზივს რო დააგდებს. ვაიმე! ვაიმე გთხოვ. ვაიმე გეხვეწები, გოლდ არა ბისქუე. ვაფშე არ არის, ჩაიარა. გადადი. არა, ბიჭო, ყველაზე ყლეობაა, გადმოდი. არა. ნუ ნიჩიო მაინც. აი ხლა. გეხვეწები ერთი ექსკლუზივიც რა. აუ ბიჭო, რამხელა შანსი იყო, არა, ანუ 1%-იანი დროპი დააგდო და 0.25-იანი არ დაგვიგდო. პროჭმა, დამპალმა. გთხოვ. ვიღაცა Twitch-მა გახსნა. შეჩემა 1%-იანი ის არის 1%-იანი პრიზი არის შეჩემა და 5x გაძლევს ბალ იმისას, ქეისისას. ნახე. გავაბრე. რამდენი ექვს? კლეობა ქეისია, შეჩემა, გამოდი. კაი, გავედით ხო. აქ ავწიოთ? იასნინკა. მწვანე იყო შავი, ქათა მიუწევს. და 60 მწვანე. გეხვეწები, აი რომელიმე დასვი გთხოვ, რომ აი ცოტა ქეისები დამატრიალებინე, გეხვეწები რა. გთხოვ ქეისები დამატრიალებინე, გთხოვ. აუ, გაჯვი რა, ჩაგაჯვი სულში, ხო და ეხა აი იმას ვიზამ, აი რასაც არასდროს არავინ არ აკეთებს. ნა ნახუი ეს ერთი. შენ ბიჭო ხო. გაგი, ეს მაინც გავაგდოთ. იმენა არარეალურს მიმართა უკვე. არა, არა, დააგდებს უეჭველი. 10x მაინც ქენი. ვაიმე გაგი. რანაირად ტრიალებს, ბიჭო, ეს რა არის? გაგი, აი, როდესაც არ ჯერა ჩემი, მაშინ უნდა დააჯერო ძმა, რო იცოდ. აჰა. ჭკუიდან გადავალ ეხა. გემუდარები, ვაიმე. კაი, ბიჭო! გეხვეწები, აი ერთი 20x დაგვიჯინდა და ვსო ძმა, იმენად ძმები ვართ. გაგი გამოიღე! დასვი ბიჭო? იასნია, იასნია, მოვწუყი. ეხა მეორეს დავსვამ. უყურე? ვაიმე. გაგი, ხო არ გაუზარდო ცოტა? გაგა. ჰა? ესე რამდენი გამოვა? და 10x მაინც გააკეთე, შეჩემა ბევრი. ვაიმე! არ არის ბევრი, არა გაგი, შეუძლია. გვაქვს მაგის ბედი ჩვენ, რომ ეგ დავსვათ ძმა. 10x. ჩვენ არა. მე. ჩვენ. გეხვეწები. კაი. 30-იანი. ხალხო, დაალაიქეთ ეს ვიდეო. იმიტომ რომ ასეც მეორეჯერ ვერ ნახავთ. ეს რა შოტგანია შეჩემა, ეს რო დამივარდეს, არც გამიხარდება? ვაიმე! გთხოვ, ბიჭო, რა ხარ ესე? გეხვეწები, აშმალა ხარ, აშმალა ხარ, გთხოვ, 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 გთხოვ. აა, იდი, ნახე, აი ესეთ ტრიალის გამო ბოზი ხარ. იარაღს ვერ შევცვლი? კი, ოღონდ ჩალეჩი გინდა. არ მინდა ეს. ანუ აი add more უნდა მაცადე? მისცე. დაამატე რაც გინდა. ო, ეგ არის. დავატრიალო? იქ ხო არ გაქვს ბიჭო, მანდ როგორ უნდა დაждდეს, ვერც პროცენტიც არ გაქვს. მაიცადე? ფასი ჩაწერე. ან სახელი. 600 დოლარიანი მინდა. სახელი? რა 600 დოლარი, ეგ სახელია. მაიცადე? აი ეს მინდა გრაფიტა. ო, რაღაც პროცენტი გვაქვს შეჩემა ეხა, ვერ იტყვი რომ. ა ორივე გინდა დაჟე დააგდო? ხო, ხო, რატო არა? რა ვერ დავაგდებ გონია? მე ვიყო ნაბოზარი თუ არ დავაგდო, ეს ვიდეოში იქნება, მაგრამ პოხუ. გაგი, ისე ეს რო გამივარდეს შენ ძმობას ვიცავ, შეიძლება ჭკუიდან გადავიდე ძმა. გთხოვ. აი გემუდარები ერთხელ გავარდი ყარაულის თოფივით. ვაიმე ჩემი აი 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 აი. არა ბიჭო! არა. ორი შანსი გვაქვს გაგი. გთხოვ. არა. ე ამან ჩაიჩვა. ჯიჯია ჯიჯია. აი ეს იცის გემბლინგმა ხალხო, რასაც უყურებთ ეხა. აჰა, ამანაც ჩაიჯვა იასნია. ჯიჯი. მოკლედ ხალხო, გათამაშებას ყველაფერზე გითხარით, მადლობა ვინც უყურებთ ამ ვიდეოს, რას ვიზამთ, სულ არ გაგიმართლებთ, ეს მაგალითია თქვენთვის, რომ არ უნდა ითამაშოთ და მოკლედ უღრმესი მადლობა ვინც უყურებთ ამ ვიდეოს, მომავალ შეხვედრამდე. კარგად.